დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია მსახიობი, რომელსაც უამრავი უარყოფითი გმირის როლი აქვს შესრულებული. თუმცა, დამიჯერეთ, მისი დანახვა მხოლოდ და მხოლოდ დადებით განწყობაზე დაგაყენებთ. ბატონი დავით დვალიშვილი, მეგობრებო, დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები. მოგესალმებით, ბატონო დავით. სამი, მაგრამ ერთი შეკითხვები. იახ? რატომ აქ უარყოფით როლები ნათამაშები და კი ბატონო, მადლობა ღმერთს, რომ სცენარისტები წერენ ამ ხუმრობებს და გამოცხადებებს და მე არ ვურებია მასში ჩემი ხელი. და მე რო დამთავრდება გადაცემა? მე ჩავერია ცუდი ხوار. არა, რას ბზანებ? პირიქით ხო და რო დამთავრდება გადაცემა, აქ არიან. დავისვათ და დაველაპარაკოთ. კითხოთ, აბა დაუსვათ. მაშინ სერიოზულად და დაველაპარაკოთ. კი, სერიოზულად დაველაპარაკოთ. ბიჭებო, არ დაიშალოთ. და მე დავილაპარაკე. ბატონო დავით, უღმეს სიმადლობა მომბზანებისთვის. ძალიან გაგვახარეთ, მეც და ჩემი მაყურებელიც დარწმუნებული ვარ. როგორ ახართ, ება ხე პანდემიის პირობებში როგორ უძლებთ? როგორია თქვენი პანდემიური ცხოვრება? არ მეტყობა, როგორ არის? კი ბატონო. ბატონო დავით, უამრავ ლეგენდარულ ქართულ ფილმში გაქვთ ნათამაშები უამრავი ლეგენდარული როლით. ესეა. აი, არა, არა, ისმენდები მე. ჩემი აზრით უკიდათ ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც ნუ არც ლეგენდარული როლები მაქვს შესრულებული და არც ლეგენდარული. რამდენიმე კაი იმაში ვარ, რა თქმა უნდა, მონანიებაში იმაში გადაგებული, ეს ისეთ როლები იყო, ასე რომ კინო ჩემგან ცოტა ისეთი ცოტა ის არის, ხო? მესმის. თუ შეიძლება ვთქვათ, რომ აი რა ქვია, სერიალები და რაღაცა, კი. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ჩემი აზრით თქვენ ამბობთ ესე, მაგრამ ჩვენთვის მაყურებლისთვის დამიჯერეთ შეგვიძლია იმის თქმა, რომ ლეგენდარული როლები გაქვთ ნათამაშები ლეგენდარულ ფილმებში. ნუ ესე გამბოთ. წინვალეთ შესრულებული როლები აქცევს ფილმს შედევრად, ბატონო დავით. აი მაგალითად მონანიება რომ ავიღოთ. რა თქმა უნდა. ხო, ანუ ესე იგი როგორ არის, აი უფრო დიდ წილად. მსახიობები არიან საოცარი. ავთო მახარაძე ახლა იქ ისეთი და ისეთი როლები აქვს, მაგრამ ძირითადად კინო მაინც მე თუ არ გამკიცხავენ ახლა ისინი, მაინც რეჟისურაა და მაინც ფაბრიკაა და მაინც მაკრატელია ძირითადად. მაგრამ სახე ჭირდება და თვალი ჭირდება და შესრულება ჭირდება აქტიორული. რაღაცა ხომ უნდა დაჭრა, რაღაცა ხომ უნდა დადგა. თეატრი სულ ნანო ხოლმე რამდენი კინოში გადავიდე, ხო? მერე მივალ სახში და ვახე, ესე რატო არ გავაკეთე? ესე რატო არ ვქენი? და სადარდებელი მიჩნდება სერიოზულად, ხო და თეატრი ამას გამოასწორებ, გააკეთე, მე დღეს არა, მეორე დღეს გააკეთე და იქ ერთხელ გააკეთე და დამთავრდა. ამიტომ მე მგონი უფრო რთულია. კინო? კინო რა თქმა უნდა. ხო, ამ კუთხით. დიახ, მესმის, ხო, სირთულის თვალსაზრისით. ძალიან სერიოზული გავხდი. არა, არა, რას ლაპარაკობ. უამრავი ფილმით დაგვამახსოვრეთ, თავი ხა რამდენიმე მათგანს ჩამოთვლი, ნეილონის ნაძვის ხე. თეთრი ბაირაღები და ზოგი ჭირი მარგებელია. იყო ასევე ნუცა სკოლა, ბატონ დავით, ფილმი. ბატონო, ხო. ხო და ხომ არ აპირებთ ეხა რამე ახალი ფილმის გადაღებას, მაგალითად ნუცას ონლაინ სკოლა. რაღაც ასეთ სახელწოდებით. დღევანდელ სიტუაციაზე მორგებული. რა კაი რაღაცა თქვი ხო? კარგი ვარიანტია. ხო, შევთანხმდოთ ერთი. როგორ ჩაშვილს ნერავს. რა რაღაცა ეხა ნუცას ონლაინ. რატომაც არა? რატომა ყველაფერი ონლაინზია, ეხა და რა პრობლემაა ფილმი თუ კაი რაღაცა მოგიყვება. რა თქმა უნდა, მინდა როგორ არ მინდა იმას ამ ნეილონის ნაძვის ხეზე. აჰა, დიახ. там ზამთარში დაიწყეთ გადაღება. აჰა. ვიღებ ზამთარში, კაცო, ვიღებ და გამოილია ზამთარი. მოვიდა გაზაფხული. ახლა სადაც ვიღებდით, მაშინ ვიყავით ორთაჭალაში თუ აბჭალაში, ის აღარ არის ის ადგილი უკვე, თოვლი აღარ არის. წავედით გორში, მივდივართ ამ შუკავშუკავით, გამოვიდა ფოთლები, აყვავილ და ხეები, რა და აღარ არის თოვლში, ახალი წლის ღამეა და მერე ვიღაცა გენიოს მოუვიდა აზრად, რომ სამხედრო რუსები იყვნენ მაშინ, სადაც სამხედრო მანქანები მოიყვანეს და აი მას ბოლს რო უშებს, შავ ბოლს რაღაცა. გაივიდა წინ ორი მანქანა და გამოვიდოდა ეს კვამლი, თამოხტილი ავტობუსი იყო. ხო და გაივსებოდა ერთი მაში 5 წუთი ეს ბოლით. აბა გაიფანტებოდა კიდე ხელახლა. მე ერთი მესამე იმაზე დუბლზე მოვიდნენ და ნიღბიანი კაცები გიყურებ. რა ასე?
Ბატონო, ერთი შერი იმის მერე სულ ახველებდა, ის რომ ხონებული ხო ესე ჩავარდი. დაიბადეთ ტყიბულში. კი ბატო. მე სკოლა დაამთავრეთ სამტრედიაში და სწავლა განათლება მიუღე თბილისში. ქუთაისის თეატრში მუშაობდი. მუშაობდი ქუთაისში. ხო და თერჯოლა არ არის არსად ნახსენები და რა დაგიშავათ ბატონო დავით თერჯოლა. თელის ხარე და იმერეთი გაქვთ მოხსენიებული და თერჯოლა. თერჯოლაში გავლით. აა გავლით, გავლით. ასე თერჯოლა გავლით არის. გავლით და ხო, ხო. ეხა ქუთაისის თეატრი ვახსენეთ და ისედაც უნდა ვისაუბროთ ამას მე მიყვარს, ოდესაც ქუთაისთან ადამიანებს შეხება აქვთ, მე ქუთაისელი ვარ და როგორ გაიხსენებთ ამ პერიოდს ბატონ დავით, აი როდესაც ქუთაისში რამდენი წელი მოღვაწეობდით ქუთაისში? 10 წელი ვიყავი ზუსტად და 10 წელი? ხო, ალბათ 60 როლზე მეტი ვითამაშე ამ 10 წლის განმავლობაში, ხო. მაშინ ძალიან დაჯერტულები ვიყავი და 20 მოხუთი და ახალგაზრდას ყველა თამაშობდი. ეა, ნუცხერო ბები ელიკო და ილარიონი დადგა გოგი კავთარაძე. მხატვარი იყო ჯეირან ფაჩვაშვილი, შესაძლოა მხატვრობა ქონდა. მე ვიყავთამაშობდი ილარიონს ვიყავი 28 წლის. ბებია იყო ევა ხუტუნაშვილი, ჩემზე იყო 4 წლით უმცროსი. და ზურიკელა იყო ჩემზე 4 წლით უმცროსი. რა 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 შეფორგულში ფარდება ასე. ხო, მაგრამ თეატრში დასაშვებია. დასაშვებია, კი ბატონო. ნათქვამი გაქვთ ბატონ დავით, რომ გოგოს გამო გაგვთი მსახიობი ერთ-ერთ ინტერვიუში სადღაც. თუ არ ვცდები. ხო. მართალია? კი, იყო ესეთი. მართლა იყო, ხო. სერიოზულად, ხო, ძალა სულ გიყვარს ახალგაზრდა კაცს ყოველთვის საჭიროა. ხო, რა გამოდის? აა, რა გამოდის ახლა იმ გოგონას, რომ ალპინისტები ყარებოდა მთაზე, ახვიდოდით? ყველაფერს გავაკეთებდი. მართლა? აი. გასნიშნავს დიდი მადლობა გოგონას, რომ ბატონ დავითი წავიდა თეატრში და მე ესეთი გენიალური როლები ვაჩვენა. ბატონ დავით, თეატრალურ გამოცდაზე ქუთაისში, აი როდესაც სტუდენტები მიდიოდნენ, რა სთხოვდა კომისია რის გაკეთებას? ნუ ბიკენტიას ქაბაბის გარდა, რა თქმა უნდა, ეგ გასაგებია. აი სხვა რა იყო მოთხოვნები? ქუთაისში იყო ერთი ესეთი მეტროს ეძახდნენ. ქუთაისში მეტრო იყო, თბილისში არ იყო მაშინ. და ეს იყო, სად იცი, ზელიონი ბაზარი როა. კი ბატონო. აი რომ გადმოხვიდა იქიდან, ასე სარდაფი იყო ჩასასვლელი და კასრებში იყიდებოდა ღვინო. დიახ. და რო ჩავედი მეორე დღესვე კაპიაბესაძე, ხერხაძე აზორი, ერემოსვანაძე, შეიძლება და მეტროში მიდივართ თომი დღეს. წავედით. და გაუცილებლად შემოწმებული ვიყავ ღვინის მასში როგორი იყო. აჰა. შევიდნენ ბაზარში, იქ იყიდებოდა მოხარშული დედალი, ბადრჯანი, ნიგოლში, ყველი თავის თავად, ცხელი მჭადები, ყველაფერი ეს იყო, ეს ჩავიდანე თავისი წნილით იქა და ნუ შეუდექით სმას. ეს შედიოდა იმ მოთხოვნაში, გამოცდებში. ეს გაგრძელდა დაახლოებით 3 თვე და იმ დღეში ჩამოგდეს, რომ ნეფრიდი დამემართა. შეიძლება გულიცი, გორიტა დავღობდი. ხო. ასე რომ ჩემი გამოცდა ქართული გამოცდები ყოფილა. ძალიან. მაგრამ ჩააბარეთ. თუმცა ცოტა ძვირად დაგიჯდათ. ხო. კი ბატონო. ჩააბარე. გონია რომ ჩააბარე. კი, ჩააბარეთ ნამდვილად. თქვენ გეკნებათ ახლა უამრავი ისტორია სპექტაკლთან დაკავშირებით, რამ იქნებოდა სახალისო ამბები, თუმცა ერთი გამახსენდა მე, მოგიყვებით. ქუთაისში სპექტაკლზე ვარ, ჰამლეტი არის ქუთაისში და დაიწყო ახლა მსახიობმა მონოლოგი, რომ ყოფნა არ ყოფნა და უცებ დარბაზიდან ხმა. მაგის აკითხავია კიდე, გეიგე? კი, ანუ ესე ქუთაისში, ესე დრამა მიდიოდა სცენაზე და კომედია მიდიოდა ქვემოთ, მაყურებელში. მე გითხრა, ასე ჩართვები იყო ხოლმე. ლენინი ვითამაშე ქუთაისში, გოგი ქავთარაძემ დადგა და ნუ ახლა ვთამაშობ დიდ საქმეს ვატრიალებდი სცენა, მაგარი ხო და მე დავთავდა ახლა და მორიგი სპექტაკლები გადის და ჭორიც თან დაყვება ახლა ამას ხო ლაპარაკობენ, მე ქუთაისში რა ქმეთ საქმე და გეიგეთო, მაზოლებში ლენინი გაფუჭებულაო. დვალიშვილი დაუწენიათ იმის მაგივრად. ო. აი კიდე დაიო ბიჭო, რა кай აგაშენოს მერთმე რა кай ეს მითხარი, თორე 5 საათი უნდა გარიყავ ხო წითელ მოედანზე ლენინი რომ ენახა იმის რიგში და არა აგერ და ხა ხალხი კიდე მოკვდა ისე. კი ბატონო.
ბატონო, დავით, ხო, უამრავი თეატრია საქართველოში და ყველას თავისი მაყურებელი ყავს. Ну, ეს თეატრები ერთმანეთისგან ხო განსხვავდება. Ай, მაყურებლები თუ განსხვავდებიან ერთმანეთისგან, სხვადასხვა თეატრების. Იცი, ძირითადად მაინც მაყურებელი ყველგან დაახლოებით ერთნაირია, ქართველი მაყურებელი. Да, სხვაგანაც, ხო. კი, ბატონო. Ай, როცა აქ მიდიოდა ხანუმა თბილისში. Да. გენერალურად თამაშობდნენ ეროსი რამაზი. Да. Საოცარი იყო, საოცარი წარმოდგენა ჰქონდა. ჩამოიტანეს ქუთაში და ესე ცალკად გაიცინეს ამ სომხურ მასე შუტკებზე. Ჯო იქ თამაშობდი ჩვენ მკვლელობა სადგურზე იყო შოუში აჩხაიძის მეებრეებს თამაშობდი და წივილ კივილი იყო. ეს ქუთაიში. ქუთაიში. ჩამოიტანეთ აქა თბილისში და მეორე მხარეს ესე გაიცინა. ხო, ვინ ვის რომ როგორი ურთიერთობა და რომელ მასთან ახლოს იყოს ხო ეს. ხო, ამაშტო ისე. საბჭოთა საქართველოს დამსახურებული არტისტი ბრძანდებით ბატონო დავით. ესეა. როცა უნდა გავხვდარიყავი სახალხო მაშინ დაამთავრეს ეს. აი და დარჩა ეს. კი ბატონო. და მაგდროს მსახიობებსაც ჩუქნიდნენ ვარსკვლავებს თუ მხოლოდ მილიციას, ანუ მხრებზე. ხო ეს რა იყო ეს ვარსკვლავი ახლა მაშინ დამსახურება და სახალხოობა იყო. ფულს არაფერში არ გაძლებდა. მარტო ასე კამფედივით გადმოგიდა. კი ბატონო. ხო ეგრევე მეკითხა, ანუ ანაზღაურება იყო ძალიან დაბალი მსახიობების საბჭოთა კავშირში. ხო, ისაც იყო, ეხლაც ასე არ არის. ხო, კი ბატონო, მაგრამ მაშინ განსაკუთრებით რაღაც. აი, რითი გზნობდით თავს დაფასებულად? აი, რა იყო მაშინ მსახიობისთვის დაფასება? ტაში? აუ, თორე. მაშინაც ტაში. ხო, მაშინაც ტაში, თორე. თავი დაფასება ის იყო, რომ დღეს თქვენ მოიცალეთ და მომზადეთ ჩემთან გადაცემაში სტუმრად. მართლა უცხოდ გეუბნებით. ჩემს მაყურებელსაც ძალიან გავუხარდა დარწმუნებული ვარ რომ ესეთი სასიამოვნო წუთები აჩუქეთ. მეც მიხარი ხარ ძალიან და ეს ჯიმი რა თქმა უნდა მომყვანეთ დღეს აქ აი აი მას ვფიქრობდი ისე. კი ბატონო. შემდეგ სტუმრობაზე პირობას გასცემ და ჯიმი შემოვა და ყოველთვის გიყურებთ ხოლმე როცა უყურებ ქართულ ტელევიზიას თორე კი ბა მესმის მაგრამ მიხარია რომ გიყურებთ და კი აუცილებლად დარწმუნებულო კიდე არაერთხელ შევხვდები ჩვენ ერთმანეთს ბატონო დავით მიხარი მეგობრებო მე შეგახსენებთ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი დავით დვალიშვილი აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ უხმეს მადლობა